დილა მშვიდობისა, კიდევ ერთ ორიგითო და ჩვეულებრივო დღეო. დილა მშვიდობისა მზეო, სინათლეო და იმედო ჩემი ცხოვრებისა. დილა მშვიდობისა საკუთარო თავო. დილა მშვიდობისა ჩემო ძვირფასო ოჯახის წევრებო. დილა მშვიდობის ალაგებულო ლოგინო, რამოდენიმე საათი ჩვენისევ გავათბობთ ერთმანეთს. დილა მშვიდობისა სასტუმრო ოთახო, წიგნებო და რვეულებო, კალამო, ცარიელო და ნაჩხაბნო ფურცლებო. დილა მშვიდობის 174 გვერდზე გადაშლილო ფიზიოლოგიის სახელმძღვანელო, თვალში მაზოლა დამოსული. დილა მშვიდობის გამოცდის ჩაბარების იმედო. დილა მშვიდობის სარკე და შეჩახედილო ჩემო დაუბანელო სახე. დილა მშვიდობისა პირადი ჰიგიენის ნივთებო, დაკრეჭილო კბილებო და დაუბანელო ხელპირო. დილა მშვიდობისა კიდევ ერთხელ, ახლად უკვე ადამიანს დამსგავსებულო ჩემო საკუთარო თავო. დილა მშვიდობისა ჩემო ლექსებო, ჩემო განუყრელებო, ერთად ერთებო და განუმეორებლებო. მშვიდობა მოგცის ღმერთო, მეც და თქვენც, ჩემი და თქვენი გამრავლებისთვის. დილა მშვიდობისა ხატებო და ლოცვის წიგნო, წმინდა უანგელოს, რომელიც ზედა აქ ჭირველსა სულსა ჩემსა შემეწიემე. დილა მშვიდობისა აივანზე მდგარო მეზობელო, დილა მშვიდობისა აქა-იქ მოხრუბლულო ცაო, შენი ხილვანო მოგუშალოს ღმერთმა. დილა მშვიდობისა საიდღანაც მობერილო თბილისის თბილო ჰაერო, სუფთად წოდებულო. დილა მშვიდობისა დროის გასაყვანად ჩართულო ტელევიზორო, უაზრო სატელევიზიო არხებო და უინტერესო გადაცემებო. დილა მშვიდობისა დაკეტილო სახლის კარო, ჩარბენილო კიბეებო, სადარბაზოსთან ცოცხით მდგარო ჩემი ქალაქის მეზობლებო, დამადგარ შემო მოძუნძულე მაწანწალა ძაღლებო. დილა მშვიდობისა ჩემო საყვარელო საბავშვო ბავო, სკოლა და მათ დანახვაზე გახსენებულო ტკბილო მოგონებებო. დილა მშვიდობისა მშვიდობით გავლილო წამებო, წუთებო, დღეებო, კვირეებო, თვეებო და წლებო. დილა მშვიდობისა ყველას და ყველაფერს, ვით და რაც კი სუნთქავთ, აზროვნებთ თუ უბრალოდ არსებობთ. დიდი მადლობა თუნდაც ამ არსებობისთვის. მშვიდობა გქონდეთ ყველგან და ყოველთვის, ყველას განურჩევლად სქესისა, ეროვნებისა, ასაკისა და კანისფერისა. მშვიდობა თქვენთან.